კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. არჩევნები 2024 რა გეგმა აქვთ რადიკალებს? ნაციონალური მოძრაობის სიძულვილის კამპანიაზე მწვავე შეფასებები კეთდება. საპარლამენტო არჩევნებამდე 7 კვირა დარჩა. საარჩევნო გარემო პარტია ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელმა შეაფასა ირაკლი კობახიძის განცხადებით. ამ დროისთვის კამპანია მიმდინარეობს მშვიდ გარემოში, თუმცა არსებობს რისკები, რაც ვითარების არევას უკავშირდება. განსაკუთრებული ზომები მიღებულია პარტიის საპატიო თავმჯდომარეზე, ასევე ირაკლი კობახიძის თქმით, ბიძინა ივანიშვილის გარდა თავდასხმის რისკის ქვეშ არიან რადიკალური ოპოზიციის ლიდერები. ეს ქართული ოცნების რეიტინგი დაახლოებით 60% შეადგენს, რაც რადიკალურმა ოპოზიციამაც ძალიან კარგად იცის. ასეთ ვითარებაში ისინი მშვიდი საარჩევნო გარემოს შენარჩუნებით ბუნებრივია ნაკლებად არიან დაინტერესებული. მეორე ყველაზე ნარჩუნების გამოსილება შეგვახსენებს, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა გამონაკლისის გარეშე ყოველთვის საარჩევნო გარემოს არევას ცდილობს ხოლმე. და მესამე 26 ოქტომბრის საარჩევნები არის რეფერენდუმი, სადაც გადაწყდება შეძლებს ომის პარტია საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას, თუ ქვეყანა მშვიდობას შეინარჩუნებს. როგორც გლობალური ომის პარტიისთვის, ისე საქართველოს ხელისუფლებისა და ქართული ხალხისთვის, სასწორზე იმდენად მნიშვნელოვანი რამ დევს, რომ ამ ფონზე რისკები ბუნებრივია 1000-ად არის მომატებული. ყველა ვხედავთ რა მოვლენები ვითარდება ევროპასა და ამერიკაში. სლოვაკეთში ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში საპრეზიდენტო კანდიდატი გაიმეტეს სასიკვდილოდ. ყველას გახსოვთ ღია მუქარას, რომელიც ერთ-ერთი ევროკომისრის პირით შემოგვითვალეს. გარდა ამისა, როგორც მოგეხსენებათ, სახელმწიფო საბჭოების სამსახურში წარიმართება გამოძიება ბატონ ბიძინა ივანიშვილზე თავდასხმის მომზადების საქმეზე. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენი პოლიტიკური გუნდი იღებს განსაკუთრებულ ზომებს პარტიის საპატიო თავმჯდომარის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად, რომელიც საქართველოში მშვიდობის უმთავრესი გარანტია. სწორედ ამიტომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი არ გადაადგილდება ვერტფრენით. საარჩევნო შეგრევებზე უზრუნველყოფილია მისი უსაფრთხოების დაცვა შუშის ბარიერით, რაც რადიკალური ოპოზიციის განსაკუთრებული გულისწუხილის მიზეზია. პარტიის საპატიო თავმჯდომარის გარდა თავდასხმის რისკის ქვეშ არიან რადიკალური ოპოზიციის ლიდერები, განსაკუთრებით ის პოლიტიკოსები, რომლებზე თავდასხმაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისა და მისი მფარველების მხრიდან საარჩევნო პროცესისა და ხელისუფლების დისკრედიტაციისთვის ყველაზე ეფექტიანად შეიძლება იქნას გამოყენებული. ვაფრთხილებთ ყველას, რომ ნებისმიერი ამგვარი მცდელობა კანონის მთელი სიმკაცრით დაიშჩება. ასევე გვაქვს ინფორმაცია, რომ რადიკალურ ოპოზიციაში აქტიურად მშელობენ იმგვარი სცენარის ხელოვნურად განვითარებაზე, რომელსაც საზოგადოების მხელვარება შეიძლება მოხვეს. იგულისხმება იმგვარი მოვლენები, როგორც ხორავას ქუჩაზე მუხთარ დანაშაულს მოხვა, აგრეთვე რეზონანსული კრიმინალური აქტის ინსცენირება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაშიც ყველას კაცრად ვაფრთხილებთ, რომ საქართველოში არეულობის ხელოვნურად შემოტანის ნებისმიერი მცდელობა უნგაცრესად დაიშვება. არეულობა არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ. რადიკალური ოპოზიცია ვითარების ასარევად არჩევნების შემდეგ ემზადება ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის განცხადებით. გაკეთებული განცხადებებიდანაც ჩანს, რომ არაპირებენ არჩევნების შედეგების აღიარებას, შეეცდებიან სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევას და ქვეყნის არევას. ირაკლი კობახიძის თქმით, საქართველოში ვითარების არევის ნებისმიერი მცდელობა კანონის მთელი სიმკაცრით დაიშჯება. კობახიძემ რადიკალებს და მათ მფარველებს შეახსენა, რომ დღეს სახელმწიფო და საქართველოს სამართალდამცავი სტრუქტურები მოწოდების სიმაღლეზე დგანან. აშკარაა, რომ რადიკალურ ოპოზიციას არჩევნების მოგების არავითარი იმედი არ აქვს და არჩევნების შემდეგ ვითარების ასარევად ემზადება. მათ ლექსიკონიდან ამოღებული აქვთ სიტყვები „ქართულმა ოცნებამ არჩევნები თუ მოიგო“ და მუდმივად საუბრობენ სიტყვებით „ქართულმა ოცნებამ არჩევნები თუ გააღალბა“. სრულიად ცხადია, რომ ისინი მორიგჯერზე არ აღიარებენ არჩევნების შედეგებს, შეესდებიან სახელმწიფო ინსტიტუტებზე შეტევას, თავდასხმას და ქვეყნის არევას, რასაც მათი გათვლით ხალხის ნების წინააღმდეგ ხელისუფლების შეცვლა და რადიკალური ოპოზიციის მიერ მეორე ფრონტის გახსნის დავალების შესრულება უნდა მოხდეს. ამ შემთხვევაშიც კაფეოდ ვაცხადებთ, რომ არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ საქართველოს ვითარების არევის ნებისმიერი მცდელობა კანონის მთელი სიმკაცრით დაიშვება. რადიკალებს და მათ მფარველებს მინდა შევახსენო, რომ დღეს სახელმწიფო და საქართველოს სამართალდამცავი სტრუქტურები დგანან უწოდების სიმაღლეზე. სახელმწიფოს აქვს საკმარისი მეტი რესურსი იმისათვის, რომ ქვეყანაში არეულობა ვერავინ შემოიტანოს. შესაბამისად, ვერც ერთი პროვოკაცია წარმატებას ვერ მიაღწევს და ნებისმიერ დანაშაულებრივ ქმედებას მკაცრი სასჯელი დაუპირისპირდება.
უწოდებთ საზოგადოებას იყოს ფხიზლად და რადიკალური ოპოზიციის ნებისმიერი მცირე თუ მსხვილი პროვოკაცია სათანადოდ შეაფასოს. Შვიდი საარჩევნო გარემო ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების უმნიშვნელოვანესი პირობაა. აქედან გამომდინარე, რადიკალებს არ უნდა მივცეთ იმის იმედი, რომ პროვოკაციებს რაიმე წარმატება შეიძლება მოხვდეს. ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის განცხადებაზე კეთდება პოლიტიკური შეფასებები პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი გვიერთდება. Განგრეული რეიტინგისა და არჩევნებში გამარჯვების ნულოვანი შანსის მიუხედავად ოპოზიცია ირწმუნება, რომ თუ კი ვინმეს ქვეყანაში არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ არეულობა აწყობს, ეს სწორედ ხელისუფლება. ასეთია ხელისუფლების ოპონენტების განცხადებები ქვეყნის პრემიერ-მინისტრის განცხადების შემდეგ. ოპოზიცია ამბობს, რომ ირაკლი კობახიძის დღევანდელი განცხადება მუქარასთან დაკავშირებით შეიცავდა გარკვეულ რისკებს და ამიტომ მნიშვნელოვანია მისი განცხადებით საგამო ძებო უცხებებიც კი დაინტერესდნენ. ოპოზიცია აქცენტს ოპოზიციის ლიდერებზე სავარაუდო თავდასხმებთან დაკავშირებით აკეთებს. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ არჩევნებს სწორედ ოპოზიცია მოიგებს, ეს კი იმ ფონზე, როდესაც სწორედ ოპოზიციის შიდა რეიტინგები პარტიული რეიტინგების საგანგაშო მაჩვენებლებს აჩვენებს. თუ ვინმეს აწყობს ამ ქვეყანაში არეულობა და წყლის ამბრევა, თუ ვინმეს აწყობს, რომ საქართველოს მოქალაქეებმა თავი ვერ იგრძნოთ დაცულად და უსაფრთხოდ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილია. ჩვენ გვინდა და საქართველოს მოქალაქეებს უნდათ ის, რომ ჩვენ გამოვიდეთ ამ იზოლაციიდან, ამ ჩიხიდან, სადაც შეგვიყვანა ქართულმა ოცნებამ. ეს არის დანაშაულებრივი განცხადება. პირდაპირ არის ანტიდასავლური ამ რიტორიკის გაგრძელება. ფაქტობრივად რუსეთისადმი ირიბი მხარდაჭერა. მისი მეორე ნაწილი, სადაც საუბარი იმის თაობაზე, რომ თურმე ოპოზიციის ლიდერები შეიძლება დაზიანდნენ. ეს არის პირდაპირი მუქარა. არას არ ჰქონდათ გამბედაობა, არა თუ რა ვიცი, რევოლუცია მოაწყო არეულობა. დებატებშიც კი ვერ ხდებიან. მას შორის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკოსები, ლელოს პოლიტიკოსები, ვინც არ უნდა იყოს თეორიულ ქართულსნებმა, ვისიც არ უნდა ეშინოდეს რაღაც არეულობის. ისინი დებატებშიც კი ვერ ხდებიან, რომ მაგალითად ჩვენთანი დებატონ. ზოგადად პროვოკაცია ძალიან წამგებიანი საქმეა რა და უმეტესწილად შენ ზურგში უკან დიდი რესურსი თუ არის, რომ ისე რომ ამ თქვა ასობით ათასი ადამიანი გვერდზე ამოგიდგება, მაშინ ამას აზრი არ აქვს. ეს ოპოზიციას არ ყავს ამდენი ხალხი. იმაზე ვისაც საუბრობენ, შეიძლება არ ყავდეს, მაგრამ ჩვენი მედია გვეყოლე. ოპოზიციის სისუსტე, რომ ოპოზიციისვე პროვოკაციებში აისახება, ამაში დარწმუნებულები არიან მართველი გუნდის წარმომადგენლები, რომელთა განცხადებებსაც დილიდან საკანონმდებლო ორგანოში ვისმენთ. მართველ პარტიას არ უკვირს, რატომ არის ბიძინა ივანიშვილი ოპონენტების ძირითადი სამიზნე, რადგან ქართული ოცნება ამბობს, რომ ქვეყანაში მშვიდობის გარანტი სწორედ ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეა. მართველი გუნდი ოპოზიციას მოუწოდებს, ნუ შეასრულებენ დავალებებს და მართველი გუნდის თავაზობს ოპოზიციას, რომ არჩევნებმა მშვიდ ვითარებაში ჩაიაროს, რადგან ქართული ოცნება დარწმუნებულია, რომ 26 ოქტომბრის შემდეგ ქართულ ოცნებას საკანონმდებლო ორგანოში საკონსტიტუციო უმრავლესობა ექნება. ბუნებრივი ამბავია, რაც უფრო სუსტია ოპოზიცია, მით უფრო საშიშია მის მხრიდან გარდავალებების შესრულება და შემიძლია მოუწოდო კიდევაც თითოეულ მაგნას. ნუ შეასრულებენ დავალებებს. ეს ქვეყანა გარანტირებულად უშიცხოვრებას გააჩნია. თავის ინიციატივით ისინი ფაქტობრივად აღარ ინძრევიან. იციან, რომ წარმოუდგენლად დაბალი რეიტინგი აქვს. არანაირი შანსი, არათუ გამარჯვების ერთი პარტიის იქით რამდენიმე პარტიას ერთოს ბარიერის გადალახვაც კი უჭირს. მათი სისუსტე შეიძლება აისახოს ლოგიკაც ესეთია და ინფორმაციებიც პროვოკაციებში. ახლა თქვენ საზოგადოებას რომ ძალიან ყურადღებით დააკვირდნენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ერთადერთი რაც დარჩენიათ, ან წინა საარჩევნო თანამის შემდეგ რაღაცა სახის პროვოკაციები მოაწყონ. ეს არის დაჯგუფება და ძალა, რომელიც იყენებს ყველაზე ტრაგიკულ შემთხვევებსაც კი, რომ ამოაყირაოს ხელისუფლება, გამოიყენოს სათავისოდ ხალხი, რაღაც ემოციაზე დაყრდნობით და აი რაღაც აბსურდული ბრალდებებით გამოიყვანოს ხელისუფლების წინააღმდეგ ქუჩაში. ამიტომ რა თქმა უნდა, წინა
საარჩევნო პერიოდი არ იქნება დაცლილი ამ ყოლაფრისგან, მით უფრო რომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული ინფორმაციები, რომელიც მათივე დაშლილი რიგებიდან ჟონავს, რომ ოპოზიცია აქტიურად მუშაობს ამგვარ სცენარებს და რა თქმა უნდა ის პროცესი, რომელიც თავად სუსში მიმდინარეობს, ეს არის რევოლუციური სცენარების გადატრიალების და სხვადასხვა სახელმწიფოებრივი რისკების შესახებ თავისთავად კიდევ უფრო მეტ სადარაჯოზე ყოფნას მოითხოვს. ბატონი ივანიშვილი არის საყრდენი და სიმბოლო სააკაშვილის ტირანიაზე გამარჯვების. შესაბამისად, ნომერ პირველი სამიზნე არის ბატონი ივანიშვილი და ჩვენი ლიდერები. მათ შორის არაერთი მცდელობა ჰქონდათ, იცით თქვენ, დამუხრებაც კი იყო ევროკომისარის მხრიდან. საქმე აღსრული, ის უსამშობლოები, რომლებიც წყავს ზონდერები, კვლელები, ნაცმოძრაობას, მიმოფანტული მთელს სოფლიოში, რომ შეიძლება რაღაც პროვოკაცია მოაწყო, ან დაკვეთა განახორციელო. და ვაზღოთ სიტუაციას. საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირები საუბრობენ იმის თაობაზე, რომ ოპოზიციური პარტიებიდან გამოდის ამბები, რომ წაგებისთვის განწირული პარტიები არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ მძიმე პროვოკაციებს გეგმავენ, თუმცა როგორც დღეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ხელისუფლება ქვეყანაში სიმშვიდეს უზრუნველყოფს. პოლიტიკური შეფასებები ნინო არგულიანმა გაგვაცნო. სამართლიანი არჩევნები, რომელმაც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე პივიტი გააყალბა და ოპოზიციას არეულობის მცდელობისთვის ხელი შეუწყო, არჩევნებს ისევ აკვირდება და ახლაც ცდილობს საზოგადოებას წინასაარჩევნო დარღვევები დააჯეროს. პასუხისმგებლობას არ გრძნობენ, ის ფეთში ამბობენ, რომ პარალელური ხმის დათვლის მონაცემების გაყალბება შეცდომა იყო. შეცდომა ყველას მოსდის, იღებს პასუხისმგებლობას და ჩვენმა ორგანიზაციამ ყველაზე მაღალი პასუხისმგებლობა აიღო, რაც კი შეიძლება და შეცდომასთან დაკავშირებით. ანუ აღიარებთ, რომ შეცდომა დაიწყეს? კი, ჩვენ რა თქმა უნდა, დირექტორი შეიცვალა ამის გამო. Да, იყო საუბარი იმაზე, რომ შეცდომა იქნა დაშვებული. რამდენად უნდა გენდოთ საზოგადოება? უნდა გვენდოს. გახსოვთ რა მოხდა წინა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც გააყალბა პივიტი, როდესაც გააყალბა მონაცემები ზედმეტოვებთან დაკავშირებით, როდესაც ყალბი ინფორმაცია გაავრცელეს იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს და ცესკომ დაგვიანებით გამოიქვეყნა არჩევნების შედეგები და ასე შემდეგ. შელახულია ადგილობრივი დამკვირვებლების იმიჯი ძალიან სერიოზულად. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს დიდი სურვილი, რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი ჩამოვიდეს საქართველოში. ჩვენ ჯერ კიდევ თებერვალში თუ მარტში მოვიწვიეთ ეუთოდირის მისია, უზრუნველყოფილი იქნება რამდენიმე სხვა მნიშვნელოვანი საერთაშორისო მისიის ჩამოსვლა საქართველოში. და ჩვენი, ასე ვთქვათ, პოლიტიკა არის აბსოლუტურად ღია ამასთან დაკავშირებით პირიქით, რაც მეტი მით უკეთეს. ეს არის ჩვენი მიდგომა. ისედი რას უნდა დააკვირდეთ? ისეც იქით უნდა დავაკვირდეთ ყველანი ერთად, რამესი ყალბი არ ჩაიდინო. ისედი რას უნდა დააკვირდეს? ერთადერთი სადამკვირვებლო ორგანიზაციაა მსოფლიოში, რომელმაც პარალელური ხმის დათვლის მონაცემები გააყალბა. იქით არის დასაკვირვებელი ისედი, რომ რაღაცა მსგავსი სიგიჟე აქვს კიდე. ეს არის მიზანმიმართული დივერსია საარჩევნო პროცესების მიმართ, რომელიც 2020-ში ხდებოდა და რომელსაც რა თქმა უნდა ისედი ყველა შესაძლებლობის პირობებში გამოიყენებს, მათ შორის 2024-ში. სასაცილოა და ირონიულია ისედი, რომელიც არჩევნებს უნდა დააკვირდეს თურმე. პლენარულ სხდომაზე ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტზე იმსჯელეს დეპუტატებმა დოკუმენტი მუხლობრივად განიხილეს. ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლას კი რადიკალური ოპოზიცია ბოიკოტს უცხადებს. მეგინ არსავიძე გაგვაცნობს დეტალებს. როგორც ირკვევა, რადიკალურ ოპოზიციას ისევ არ სურს საკუთარი წვლილი შეიტანოს ოჯახური ღირებულებების დაცვის მიმართულებით გადადგმულ ნაბიჯებში და ამიტომ ისინი სხდომას ისევ არ ესწრებიან. რაც შეეხება დღევანდელ განხილვას, კითხვები ჰქონდათ გირჩის წარმომადგენლებს, მათი კითხვები იგივე შინაარსის იყო, რაც დაისვა კომიტეტზე განხილვის დროს და სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლებმა სხდომაზე კიდევ ერთხელ მოუწოდეს გირჩის წარმომადგენლებს, რომ მეორე მოსმენის ფარგლებში, როცა მიმდინარეობს მუხლობრივი განხილვა, ხილვა პრინციპებთან დაკავშირებით კითხვები არ უნდა დაისვას. დღეს გირჩის წევრებმა სხდომაზე ისაუბრეს სამედიცინო მანიპულაციებთან დაკავშირებულ აკრძალვაზე და თქვეს, რომ ეს უნდა გავრცელდეს ყველაზე და არა ეს არ უნდა გავრცელდეს ყველაზე, უნდა გავრცელდეს მხოლოდ არასრულწლოვნებზე, რაზე პასუხადაც სახელმწიფო გუნდის წევრებმა შეახსენეს, თუ რა მიზნით იღებს პარლამენტი აღნიშნულ დოკუმენტს.
Tashina arstept, konkretul atojah iz ghirebule bebshi, ta arasul tslovanis datsva rizgan, konkretul riskebi ro daasakhelot. Khalisa da katsis ertoba. Ojakhis shekvnis biznis. Ai es ari tavari ghirebuleba sakartvelos konstitutsiisatvis ra tsarmovadgens ojas. Qvelaperi rats am ganmartebis ikit ari mighma aris, an am ganmartebis absrulebas sheushlinda khels. Rat kva unda am kanonshi ari tamoqrili da მის დაცვას ემსახურება, ანუ კონსტიტუციური ჩანაწერის დაცვას ემსახურება. რა შეეხება არასრულწლოვანთა დაცვას, კალბებში არ იკითხებაო. იმდენ მუხტს მოგიტანთ ამ კანონიდან, სადაც არასრულწლოვანთა დაცვაზე არის საუბარი, პროპაგანდისაგან, კინოთეატრში, სადაც გადის ასეთი ტიპის კინოფილმი, სადაც ინტიმური ურთიერთობებია ერთსქესიანთა აღწერილი, იქ ახალ არასრულწლოვანს არ შეუშვებენ. როდესაც გეიმ ალ-ლესბოსელმა მიმართა სახელმწიფოს ბავშვის ასაყვანად, აიყვანა ეს ბავშვი და მერე რაღაც პერიოდის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი რაღაც განსხვავებული სექსუალური გემოვნების არის. ამ ეს ბავშვი უნდა ჩამოვარდოთ ამ ოჯახს. ეს არის სახელმწიფოს დისკრეცია. აქ ჩემზე და თქვენ მიხედულებაზე არ არის საქმე. თუ აღმოჩნდა რომ შვილები ყავთ ისეთ ადამიანებს, ვისაც განსხვავებული სექსუალური ორიენტაცია გააჩნია, სახელმწიფო ამაში არ ჩაერევა და არავითარ შვილებს არ ჩამოვარდებს. თქვენ ეს კითხვა დაცვით კომიტეტის ხმამაზე და მაშინ მიიღეთ ეს განმარტება. თუ ადამიანს გადაეცა უფლება რომ მან შვილად აიყვანოს ბავშვი და მერე აღმოჩნდა, აქაც არ ახდებს სახელმწიფო ჩარევას იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მან ერთხელ ეს შვილად უკვე აღიარა და ეს მისი შვილია. რაიმე მანიპულაციით სამედიცინო სქესწლება არის შეუძლებელი. თქვენ თქვით, მეც გეთანხმები, სწორია, მეცნიერულ თვალსაზრისით, მაგრამ თქვენ აკამბობთ, რომ აგძალულია ბიოლოგიური სქესწლების ოპერაცია. რა აგძალეთ? ამა ბაბა, ეგრე არ წერია? წაიკითხეთ რა წერია. სულელებს არ წერია. გენეტიკას ვერ ცვლიო. სულელება არ წერია, მიკუთრემა წერია. გამოსწორებელი არის, როდესაც ამ სქესის შეცვლის არაქვია, მაგრამ ტექნიკურად, მაგრამ რაც ქვია, ოპერაციებს უტარებენ არასრულწლოვანებს, ბავშვებს. ეს არ არის სქესის შეცვლის ოპერაცია. და მეორეც ეს ეხება მოზრდილებს, ანუ დიდ ადამიანებს, რომლებსაც საკუთარ სხეულზე სრული უფლება აქვთ, რასაც უნდა იმას გაიკეთებენ. ეს რომ ყოველს მხოლოდ არასრულწლოვანებს შეეხოთ და სხვა არ შეეხოთ, მაშინ თვითონ კანონის არსი დაიკარგება. მაშინ შვილა დაყვანადიდან დაწყებული იქ, სადაც ყველაფერი ჩვენ ნათლად გქონდა, ან იმას გავიზიარებთ, რომ ადამიანები თავს თვითონ როგორ თვლიან, როგორ თვლის მსოფლიოშიო ითქვა, მაშინ ისიც კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება და ამაზე ლაპარაკი ზედმეტია. მეორე, ეს პრინციპი, რომ ყველაზე გავცელდეს, როგორც არასრულწლოვანზე, ასევე სრულწლოვანზე პირველი მოსმენის დროს მიღებულია. ტერმინოლოგიურად აქ არ წერია ცვლილება, წერია მიკუთვნება. ანუ მიზანი არის არა შეცვლა, არამედ მიკუთვნება. ამიტომაც არის აქ ტერმინოლოგია ზუსტად შერჩეული, რომ ერთი არის ბიოლოგიური სქესი, რომელიც ქრომოსომებით განისაზღვრება და სწორედ ამაში გულისხმობა გენეტიკა, და მეორე მიზანი აქვს, მიზანის ჩვენ არ ვაღიარებთ ეს ცვლილება, არამედ ეს, რომ მიაკუთვნოს თავისი თავი სამართლებრივად შემდეგ ან ვიზუალურად. რა შეეხება იმას, რომ სრულწლოვანს აქვს თავის სხეულზე უფლება, რა თქმა უნდა, არც არავინ უშლის ვინმეს რამეს. თავის ხელს შეუძლია დამართოს რაც უნდა. მათ შორის თვითდაზიანებაზე ჩვენ არავის არ ვჯერთ ქართული კანონმდებლობა. თვითკვლელობაზეც კი მიდის ხანდახან ადამიანი და ესეც არის ჯება, ასე ვთქვათ, მცდელობა მათ შორის. მაგრამ ევთანაზია დაშვებული არ არის საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ თვითკვლელობა, ანუ ჩვენ აქ საუბარია სხვის ჩართულობაში ამ პროცესზე და არა ადამიანის საკუთარ ხელს რაც დამართოს. სხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ ასევე ყურადღება გაამახვილა დოკუმენტის მნიშვნელობაზე, მსოფლიოში არსებულ გამოწვევებზე და რადიკალური ოპოზიციის დამოკიდებულებაზე. ოჯახური ღირებულებების მიმართ თქვა, რომ სხდომაზე არსებული ცარიერი სკამების გამო რადიკალებს 26 ოქტომბრის არჩევნებზე საზოგადოება კიდევ ერთხელ გასცემს პასუხს. დიონის ჩვენასაც ხედავდით ოპოზიციის მხრიდან, აი ეს არის ზუსტად, რასაც ჩვენ ვეძახით გარეძალებზე დამოკიდებულებას. ვერც კი გაბედეს მთლიანად აი ამ დისკუსიის პროცესში, რომელიც მათ შორის საკონსტიტუციო განხილვის დროს მიდიოდა, რომ პოზიცია დაიფიქსირებინა. უფრო მეტიც, საყოველთაო განხილვის კომისიაში მონაწილეობდა პოლიტიკური ჯგუფი საქართველოსთვის წარმომადგენელი ბატონ შარვა კერესელიძე, რომელიც ერთ-ერთ განხილვის დროს დააფიქსირა მისი პოზიცია
როგორც ოჯახის მამისა და რაღაც ამ პოზიციიდან კიდევაც გარკვეული ხარდაჭერა ჰქონდა და შემდეგი ღონისძიებიდან პირდაპირ ჩახსნა ამ პარტიამ. დასტურს, ტაშს და მოწონებას ელოდებიან უცხო ქვეყნებისგან თუ პოლიტიკური ჯგუფებისგან და არასაკუთარი ხალხისგან. და რა თქმა უნდა, ამაზე კაფიოთ მიიღებენ პასუხს 26 ოქტომბერს აი ამ ცარიელის კამებისთვის, რომელსაც ჩვენ დღეს ხედავთ. გირჩა შეეხება ოპერაციულისა მადლობა იმისთვის, რომ ყოველ შემთხვევაში თქვენ განცხადებებში ჩანს, რომ საფრთხეებს თუ რისკებს ნაწილობრივ მაინც თქვენს იზიარებთ და ეს საფრთხეები რეალური არის. ისეთ აბსურდამდეა მისული საკითხი, რომ ადამიანი, რომელიც გენეტიკურად, ბიოლოგიურად, ვიზუალურად ყველანაირად არის ერთი სქესის წარმომადგენელი, კაცი თქვა პირობითად, ის თუ ამბობს, რომ ის საკუთარ თავს აღიქვავს ქალად, ის უნდა მთელმა სამყარომ ჩათვალოს ქალად, სამართლებრივად. მათ შორის იმ დონემდე მივიდა, რომ ეს აბსურდი, ასე ვთქვათ, ერთის მხრივ, რაც შეიძლება ყოფითი აბსურდი ყოფილიყო, უკვე პრაქტიკულ აბსურდამდეც მივიდა. სპორტში შეაღწია, როდესაც მამაკაცები გამოდიან ქალის სპორტში და მათ შორის ვიხილეთ ახლაც ოლიმპიადაზე ასეთი პრობლემები. და არა მხოლოდ, ანუ თავდაპირველად დაიწყო იმით, რომ თუ კი რაღაც სამედიცინო მანიპულაციები ჩაიტარა და მიამსგავსა თავი საპირისპირო სქესს, ამ შემთხვევაში ხდებოდა მისი შეიძლება აღიარება. ახლა უკვე ისეთ დონეზეა მისული დისკუსია და მათ შორის სამართლებრივი მდგომარეობაც რიგ ქვეყანაში, რომ აქ სამედიცინო მანიპულაციებზეც არ არის საუბარი. როდესაც 2017 წელს კონსტიტუციის ცვლილებაზე იყო საუბარი და როდესაც მათ შორის ის ჩანაწერი ქალის და მამაკაცის კავშირთან დაკავშირებით ის იწერებოდა, ზუსტად ეს საუბრები იყო. კი, მაგრამ რა პრობლემა არის? სამოქალაქო კოდექსში ხო ისედაც წერია ეს, რა საჭიროა კონსტიტუციით ამისი გამყარება, ან ვინ ითხოვს საერთოდ? თვეებიც არ გასულა, ისე დაიწყო კვლავ აქტუალურად საუბარი, აქტიურად საუბარი იმაზე, რომ უნდა დაშვებული იყოს რაიმე ალტერნატიული კავშირის აღება. მათ შორის ვენეციის კომისიის დასკვნა, რომელიც სამყარო პროექტთან მივიდა, გვითხარო, ეკი არა, კონსტიტუციაში რაც გიწერია თუ ქალის და მამაკაცის შესახებ, რომ კავშირი ოჯახი რომ არის ქალის და მამაკაცის კავშირი, ისიც ამოიღეთო და დაუშვით სხვებისთვის. ამიტომ ეს უკვე ჩვენი რეალობა არის, არა მხოლოდ LGBT პროპაგანდა ფილმების მეშვეობით, არამედ ინცესტი და ახლა ყველას შეგიძლია დაფიქრდეთ და ძალიან ადვილად გაიხსენებთ საკმაოდ პოპულარულ მხატვრულ ნაწარმოებებს თუ ფილმებს გულისხმობ, სადაც ინცესტიც ასე, ასე ვთქვათ, ბუნებრივად, როგორც ბუნებრივი თუ ნორმა არის შემოტანილი ხოლმე. ამიტომაც არის ამ ხრივ ჩვენი პოზიცია საკმაოდ კაფე. შულა დაყვანის დროს და ზოგადად ბავშვი არ არის თოჯინა და სათამაშო არ არის. ეს არ არის ვიღაცის კაპრიზების დაკმაყოფილების ობიექტი, რომ ვიღაცას უნდა ყავდეს შვილი და ეს ბედნიერება იგრძნოს. ამის მეორე მხარეს არის ბავშვი, რომელიც ბედნიერ გარემოში უნდა აღიზარდოს. როგორც საკონსტიტუციო განხილვის პროცესში ნახეთ, რომ მას აქვს სრული მხარდაჭერა ჩვენი მოქალაქეების, ისევე 17 მაისს, როდესაც ჩვენი ეკლესიის მოწოდებით შეკრება გამართა თბილისში, ნახეთ იქაც თქვენ ადამიანები, რომელმაც ფაქტობრივად ჩატარდა სახალხო რეფერენდუმი ამ კანონთან და კონსტიტუციურ ცვლილებასთან დაკავშირებით. მთელი ქვეყნის მასშტაბით მილიონამდე საქართველოს მოქალაქე გამოვიდა ამ კანონის მხარდასაჭერად. ამიტომ, რა თქმა უნდა, თუ კი რომელიმე კანონი არის ჩვენი ამორჩევლების ინტერესში, არის ზუსტად ეს კანონი. მეორეს თუ აჩვენებს ოპოზიციის დიდი ნაწილის პოზიციას ამ მხრივ, რომ მათ უპირველესი სამიზნე და უპირველესი ობიექტი იმისა, რომ იზრუნონ ინტერესებზე, არის არა ქართველი ხალხი, არამედ ისინი უყურებენ, როგორ ასიამოვნონ სხვა ხალხებს, სხვა პოლიტიკურ ჯგუფებს, სხვა ქვეყნებს და არა საკუთარ ხალხს. ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვნის დაცვის შესახებ კანონპროექტის განხილვას ხდომაზე დასრულებულია რამდენიმე წუთში საკითხი კენჭისყრაზე. გავა მეორე მოსმენით. ეს მეგინ არსავიძე იყო. პრემიერ-მინისტრის შეფასებით კოლექტიური ნაცმოძრაობა ჩართულია ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებაში, ერთ-ერთი ხაზი კი ლგბტ პროპაგანდაა. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის განმარტებით დაცული იქნება ყველა ადამიანის უფლება და პროექტი ეხება მხოლოდ პროპაგანდის ტირაჟირებას. ადრე ამტკიცებდნენ, რომ ამ პროპაგანდას ვერ ექნებოდა
ვერავითარი გავლენა ადამიანების ქცევაზე, ცხოვრების წესზე, თუმცა სტატისტიკა სხვა რამეზე მეტყველებს. Რეალურად პროპაგანდის გავრცელების შემდეგ დაგვალ 20%-ს გადააჯარბა LGBT პირების რაოდენობა შესაბამის ქვეყნებში. Რა თქმა უნდა, ჩვენი საქმე და არავის საქმე არ არის ვინმე პირადი ცხოვრება და ბუნებრივი ადამიანის უფლებები უნდა იყოს თავიდან ბოლომდე დაცული. Მაგრამ რაც შეეხება პროპაგანდას, ჩვენ ფიქრობ, რომ ამ პროპაგანდის უკან დგას ძალიან მაგერი პოლიტიკური მისნები. თქვენ იცით, რომ მთელი ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა პირდაპირ არიან ჩართული ამ ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებაში, რომლის ერთ-ერთი მთავარი ხაზი არის LGBT პროპაგანდა. ამის მიღმა თქვენ იცით, ისინი მუდმივად თავს ესხმიან მართლმადიდებელ ეკლესიას, პირდაპირ უპირისპირდებიან საქართველოში ტრადიციულ ფასეულობებს. და მათ აქვს დავალება, რომ ეს იდეოლოგია გაავრცელონ და შესაბამისად მათ აქვს დავალება, რომ ასეთ კანონებს არ დაუჭირონ ხარი. სპეკულაციური არ იქნება მეგონი ლოგიკა, რომ თუ შენ რაღაცას ხარს არ უჭირ, ესე იგი მისი წინააღმდეგი ხარ. მე მგონი არ ვაზრდი მეტყვით, ხო? როგორ შეიძლება LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტი განეხილებოდეს პარლამენტში, არ მოდიოდე და ხარს არ უჭირ. ისინი ამბობენ, რომ ეს არ არის გამოწვევა. გუშინ ძალიან ეთკინათ ჩემი გამონათქვამი, რომ ოლიმპიადა ვახსენ. დიახ, ჩვენს ქვეყანაში ჩვენ გარანტიულად დაგეთ, რომ ოლიმპიადის გახსნას არ უნდა დაემსგავსოს ცხოვრება. ერთი მხრივ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ყარად ის, რომ არც ერთი ადამიანის პირად ცხოვრებაში არ ჩავერიოთ არანაირი ფორმით. მეორე მხრივ ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ იმ მავნე გადაწყვეტილებას, რომ ვიღაცებმა გადაწყვიტეს, რომ მაქსიმალურად მოხდეს პროპაგანდირება ისეთი თემის, რომელიც განსაკუთრებით მცირე ერებს ემუქრება ძალიან. ეს არის უპირველესი ეროვნული უპირატესი ამავე დროს ამოცანა, რომ შევეწინააღმდეგოთ იმ რაღაცას, რამაც ორ სამთაობაში შეიძლება ერი გაანადგუროს. ნაციონალური მოძრაობის სახე ლაშა ბაქრაძე. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში გამართულ ღონისძიებაზე ბაქრაძემ ქართული ოცნების წარმომადგენლებს მძიმე შეურაცხყოფა მიაყენა. ბაქრაძის შემდეგ გამოსვლები გაგრძელდა, თუმცა პარტიის რიგებიდან შეურაცხყოფას არავინ გაემიჩნა. არჩევანი არის ძალიან ადვილი, გასაკეთებელი, მით უმეტეს, როდესაც შეხედავთ უბრალოდ როგორი ქალები დგანან ჩვენთან ერთად. ქალბატონი თინა დაინახეთ თქვენ დღეს, ქალბატონი თამარი, ქალბატონი სოფო, ასეთ ადამიანებს გთავაზობთ ჩვენ დღეს და არა იმ ბოდიში და ნახმარ სახეებს, რომელიც აქვთ ამ ქართული ოცნების წარმომადგენლებს. თემაზე სოფო ბერიძე მუშაობს და შეფასებებით პირდაპირ ეთერში გვერდდება. სოფო, რას ამბობს ლაშა ბაქრაძე? ლაშა ბაქრაძე, ჩვენ ცოტა ხნის წინ ტელეფონით ვესაუბრეთ, გვაინტერესებდა შემთხვევით ხომ არ ნანობს საკუთარ გუშინდელ უხამს განცხადებას, ან ბოდიშის მოხდა მაინც ხომ არ სურს, თუმცა როგორც გაირკვა, ლაშა ბაქრაძე არ აპირებს, რომ ბოდიში მოიხადოს და ახლა ცდილობს მედია მისი განცხადების ინტერპრეტირებაში დაგვადენ შავლოს. ასევე ცდილობს ამტკიცოს, რომ საკუთარი გამოსვლის დროს, როდესაც უხამსი ეპითეტები გამოიყენა, საერთოდაც არ უგულისხმია ქართული ოცნების ქალი პოლიტიკოსები, ეს მაშინ, როდესაც მან დარება სწორედ ნაციონალური მოძრაობის ქალ პოლიტიკოსებთან გააკეთა. ზოგადად გაირკვა ისიც, რომ სიძულვილის ენა, როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრებისთვისაც არ არის პრობლემა, რადგან ბაქრაძის უხამსი განცხადებიდან საკმაოდ დიდი დრო გავიდა, თუმცა არც ერთ მათგანს საზოგადოებისთვის მის ნაცვლად მაინც ბოდიში არ მოუხდია. ასევე ოპოზიცია განცხადებებიდან კარგად ჩანს, რომ ცდილობს ისრები ახლა მართველი პარტიისკენ გადაიტანოს. გამონაკლისი გირჩი აღმოჩნდა, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები სწორედ იმ პარტიებს აზიანებს, რომლებიც ასეთ მძიმე რამეს ამბობენ. ეს პარტიები რა თქმა უნდა, ქართული ოცნება ცდილობს,
რომ ყველა განცხადებას არასწორად მოაბას ქოთანსკური. სიძულულის ენა თუ ვინმეს განომდინარებს, ეს არის თავად ირაკლი კობახიძე, რომელიც არის იდეოლოგი ამ გათიშულობის და სიძულულის ენის, რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერით. შეიძლება ეს ვიხმაროთ როგორც გამოყენებული. გამოყენებული ამ ერთი ადამიანის მიზნების მისაღწევად. მე უფრო გასაგებად ვიტყოდი და ორაზროვნებას არ ჩავდებდი ამ ტექსტში. შეურაცხყოფის მიყენება ზოგადად არ მოგწონს და არ არის ჩემი აზრით, თუ რამე ახლა ქართულ პოლიტიკას არ უნდა, ეს არის დაპირისპირების გაღვივება კიდევ უფრო. იდეაში ძველი მე მგონი ამოცანა არის, რომ რამენაირად კიდევ უფრო გავღვივოთ ზიზღი, სიძულვილი. მათ გონიათ, რომ რაც უფრო რადიკალურები იქნებიან და რაც უფრო აგრესიას გამჩნევ, სიძლიერე საჩვენებს და მე მგონია, რომ ეს მცდარი წარმოდგენაა. ისრაც ლაშა ბაქრაძემ გუშინ თქვა, მართველი პარტიისთვის ამორალურია და ყოველგვარ ზნეობრივ ჩარჩოებს ცდება ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები, როგორც თავად ამბობენ. რადიკალური ოპოზიცია ცდილობს, რომ საარჩევნო პროცესში დესტაბილიზაცია შემოიტანოს. გარდა ამისა, ლაშა ბაქრაძის უხამსი განცხადების უკან მართველი პარტია პროვოკაციის ნიშნებსაც ხედავს, ამიტომაც საკუთარ თანაგუნდელებს თუ მხარდამჭერებს მოუწოდებენ, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ და მსგავს პროვოკაციებს არაყვნენ. ამ კაცს არ ის ინტელიგენტად მოქონდა თავი და რაც გააკეთა მან განცხადება გუშინ, რა თქმა უნდა, არის დასაგმობი ყველა მხრიდან. რადიკალური ოპოზიცია, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ყველანაირად ესწრება, რომ შემოიტანოს მაქსიმალურად რადიკალიზმი საარჩევნო პროცესებში. თქვენ ნახეთ, რომ დორსების ზუგდიდში გვარამიას პარტიის ლიბერალურ ფაშისტური რამდენიმე კაციანი დაჯგუფება ცდილობდა ინციდენტების მოწყობას ჩვენს საარჩევნო ღონისძიებებზე. ნუ არის უკვე ასეთი მცირე ინციდენტები, რაც ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაშფოთებს. ყველამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს შვიდი და ჯანსაღი საარჩევნო გარემო. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რადიკალური ოპოზიციის მხრიდან სამცხოვრად ამის მოლოდინი ჩვენ არ გვაქვს. ეს ამავდროულად პროვოკაციის ნიშნებსაც შეიცავს, იმიტომ რომ მე ვიღაცამ შეიძლება მართლა რაღაც, რა ვიცი, მიაძახოს, ანუ ფიზიკურად ამის გამო ვიღაცა შეეხოს, ყველას მოუწოდებ არ წამოვიდეთ ამ პროვოკაციაზე, მაგრამ სიტყვით ყველა ვარიანტი პასუხი უნდა გავცეთ, რომ მსგავსი ამორალურობა და არაკაცობა ბუნებაში არ არსებობს. და ცოტა დაფიქრდეს ყველა სანამ ლაპარაკობს და რას ლაპარაკობს. პროვოკატორები არიან ჩვეულებრივი და ასრულებენ დავალებას, რომ ეხა უნდა იყვნენ გაჩერება უზრდელები, რომ იქნებ ვიღაც მეორე პროვოკაციაზე წამოვიდეს. ამ ადამიანმა უკვე ღირსებაზე და ყველაფერზე აიღო ხელი და რაც თავარია, მორალური კომპასი ძარეული აქვს. ლაშა ბაქრაძის ეს განცხადება კიდევ ერთხელ ვანახებს მათ ფარულნებებს, როგორ ხედავენ ისინი ადამიანებს საკუთარი პარტიული რიგების მიღმა და ისი გამკეთებლები არიან, თუ ოდესმე მათ მიეცათ ხელისუფლებაში მოსვლის შესაძლებლობა. ადამიანი, რომელიც თავის თავს კაცს უწოდებს, ასეთი არაკაცური განცხადებებით არ უნდა იყოს გამორჩეული და ნებისმიერ შემთხვევაში ყველას მოუწოდებთ, რომ შეიკავონ თავი ასეთი განცხადებებისგან, განსაკუთრებით ადამიანის ღირსებას, როდესაც ეხება საქმე, და თუ ოდნავი ღირსება მაინც გააჩნია ადამიანს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ განცხადებას არ უნდა აკეთებდეს და არც გააკეთებდა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ასეთი სიძულვილი ზენის გამოყენება წინასაარჩევნო პერიოდში, რა თქმა უნდა, ობიექტური დამკვირვებლის და მონიტორინგის შესაბამისად ანგარიშებში აუცილებლად მოხდება. ლაშას ნაირები ვერაზროს ჩვენს გოგო ბიჭებს და ლიდერებს შეურაცხყოფას ვერ მიაყენ ვერაზროს, მაგრამ ბრიყვია, რატო იცი? როდესაც სააკაშვილი, ნაცმოძრაობის ქალები და ნახმარს ერთად გამოიყენებს სიტყვებს, აი ბრიყვი ხარ. ამათ სხვარად დარჩენიათ. ჩასაფრებულები არიან, სიძულვილის ენა, არანაირი კონკრეტიკა, არგუმენტ დისკუსიაში არ შემოდიან. აი ლაშა ბაქრაძისნაირ მე ამოვიფარებიან იმებს, რა ქვია, თავიანთ უხმარ სახეებს როყავთ იქ. ხო და მე და მაგაც ზურგს უკან მე იქიდან რაღაც გველაპარაკებიან. აი ეს არის ამათი სტილი, ამათი მიდგომა. და ამიტომაც არიან იქ სადაც არიან. პოლიტიკურად ნახმარები, პოლიტიკურ სანაგვეზე. ნაციონალური მოძრაობა, რომ საკუთარ ხელწერას არ იცვლის, ეს მათი ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში ბევრჯერ გამოჩნდა, ახლა არის
Zustat ise, sarčevno kampanijis periodčic da unda itkua sisic rom rogur čans nacionaluri mozdraobiz nzime memkui dreobaz, egre zodebuli ahali sahebi uertetebija na maratonši udaot dadzina urta Laša Bakradze romelmet sakutari sađaro gamos listros kartuli ocnebiz kal deputateps uhamsi pormit sakmaot mzime še urac kopamiakena, ahlam ganz xadebas rogur sa telepono interviu sa skuitkla arz nanups, arz bodishis mohta sapirebs, radgan aadstilops amtkicos rom media interpret Ile pasahtensta, kartul iocnebis kali politiko sebi sarto da aruhsenebia mašin, dodesac ama vegamos listros, man šedareba storet nacionaluri mozdraobis kal politiko septangageta. Parlamentidan Sopo Beridze saubrubda. Eterči ramdenime cuči reklami šemdeg da ubrundebit. Reklami შემდეგ ქრონიკა ისევ ეთერშია. Პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ გამჭვირვალობის შესახებ კანონზე ისაუბრა ირაკლი კობახიძის განცხადებით აქციების მთავარმა ორგანიზატორმა სირცხვილიამ დაამტკიცა, რომ არავითარი რუსული კანონი არ არსებობს, არ იწვევს არც სტიგმატიზაციას და არ უწესებს ორგანიზაციებს შეზღუდვებს. მისი თქმით, სირცხვილია სამი თვე ქვეყანას სიცრუეში აცხოვრებდა. ეს კანონი არის ქართული. Ეს კანონი თვალისწინებს ერთ-ერთ რამეს, ეს არის გამჭრელობა და ისიც მინიმალური სტანდარტით, წელიწადში ერთხელ დეკლარაციები უნდა იყოს წარდგენილი. 450-ზე მეტმა ორგანიზაციამ შეიტანა განაცხადი, ესეც არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ განცხადები რუსულ კანონთან დაკავშირებით იყოს სრული ცრუბენდელობა. მთავარმა ორგანიზატორმა აქციების სირცხვილია, დაამტკიცა რომ ერთი სირცხვილია, თავად და მეორე დაადასტურა თვითონ სირცხვილიამ დაადასტურა, რომ არავითარი რუსული კანონი ეს არ არის. Და დაადასტურა, რომ არ სტიგმატიზაციას არ იწვევს და არც რაიმე შეზღუდებს არ უწესებს ორგანიზაციებს. თვითონ მთავარმა ორგანიზატორმა, წარმოიდგინეთ რამხელა სიყალბეში აცხოვრებს ეს ქვეყანა ორი თვის განმავლობაში. Premier-ministri Salome Zurabishvilis nacmozdraobis marionets uzodebs Irakli Kobakhidzis ganzkhadebit Zurabishvili saubrobs zustat im terminebit, ra terminebsats iqeneben sva agentebi. Martveli gundis shepasebit Salome Zurabishvilis sitqas fasi araqs. Salome Zurabishvili aris nacmozdraobis marioneti, rasats chadzekheben imas amozakhebs, akadan gamomdinare, ratkmonda, qolam kargat ichis es qolaperi, matchoris imotskhvelemats ichian. Visi agentia Salome Zurabishvili akidan gamomdinare, ratkma unda, Salome Zurabishvilis natkvams saertot aravitari pasi ara aqs. Rats shekheba sitqva koshmars, mas sitqva gaekcia realurat, ar sheizleba erti agenti saubrobdes zustat igive sitqvebit, rogorc saubroben sva agentebi. Es koshmari aris agentebis termini, uzqveli agentebis termini da soret agentebi iqeneben am termis kartuli osnebis mimart. Me ar urchevdi Salome Zurabishvilis rom momolshi zustat im identuri terminebit isaubros rogorc sva agentebi saubroben. Amit is shifravs ratkounda damadebit sakutar rols. სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთებულ განცხადებას აფასებენ თბილისში პრემიერ-მინისტრის განცხადებით ოფიციალურ სტრუქტურებზე გლობალური ომის პარტიას აქვს სერიოზული გავლენა, რაც შემაშფოთებელია ირაკლი კობახიძემ და მართველი გუნდის წარმომადგენლებმა ისაუბრეს სანქციებით მუხარაზეც. Globalur omis partijas aqs seriozuli gavlena konkretul strukturebze, mat shoris Amerikis Sheshtebul Shtatebshi, samtskhorot mat shoris Sakhmtsipo Departamentze da shesabamisad chven gmes gvesmis aseti eksamnelebi, rats zalyan samtskhoroa. Chventis tavaria chveni ernuli interesebis datsva da chventis tavaria რომ ქვეყანა არ აღმოჩნდეს ისეთ მდგომარეობაში, როგორშიც აღმოჩნდა ჩვენი მეგობარი ქვეყანა უკრაინა. დღეს ისმის პოზიტიური გზავნილები უკრაინასთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენ ხედავთ რა მდგომარეობაშია ეს ქვეყანა. ჩვენებამდე იქნება, არჩევნების შემდეგ იქნება. ამას არ აქვს არავითარი მნიშვნელობა ჩვენთვის. ეს არის არასერიოზული. მით უმეტეს თქვენ იცით, რომ ამ ქვეყანაში მშვიდობის მთავარი გარანტი არის ბიძინა ივანიშვილი და მის მიმართ უკვე მოქმედებს დე-ფაქტო სანქციები, ხო? როგორც კი დაიწყო ომი უკრაინაში, მას გაუყინეს თანხები, რის გამო რომ არ დაუწესეთ რუსეთ სანქციები, ამით არ დავაქციეთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, არ გავაგზავნეთ უკრაინაში მებრძოლი მოხალისეები, ამის რატო ითხოვდნენ, იმიტომ რომ ქვეყანაში გახსნილიყო მეორე ფრონტი. Mamuka Khazaradze nulovani reputatsiebis mkhone politikosebis magniti es shepaseba Irakli Kobakhidze mas shemde gaaketa rats tsnobili gakhda rom Leloshi Georgi Margvelashvili ertiandeba. Kobakhidzis tkmit aset mtsire sheertebebs aravitari resursi ar aqs. Saparlamento umravlesobis shepasebit Lelo archevnebze barierzats ki ver galakhavs.
Хазарадзе არის ნულოვანი რეპუტაციის მქონე პოლიტიკოსების მაგნიტი, ასე ვიტყოდი. Რა თქმა უნდა, არავითარი რესურსი ასეთ მცირე შეერთებებს არა აქვს. Მე მგონია, რომ ლელო არის აბსოლუტურად განცერული იმისათვის, რომ ვერ გადალახავს საარჩევნო ბარიერს. ზღვართან რომ არიან ახლოს საარჩევნო ბარიერთან და გადალახავენ თუ არა ჯერ კაცმა რო არის ასეთი პარტია, რომ იმატებს 1%-იანი რეიტინგის ადამიანს, გონიათ რომ 1% ავტომატურად ემატება და საარჩევნო არითმეტიკა ასეთი არ არის. იქ ხდება გარკვეული მოკლე ჩართვა და ვარ ვქოთ ასე, კოლიზია ხდება ერთგვარი, სადაც მარგველაშვილის 1%-იანი მარგველაშვილის მომხრეები, თუ კი ვიმეყავს ასეთი, რა თქმა უნდა, ნულოვანია პრაქტიკულად მისი რეიტინგი, ხო, 1%-იანი ნულოვანს ნიშნავს ამავდროულად, რეალურად და პრაქტიკულად მისი რეიტინგი და ეგრეთ წოდებული ლელოს სინამდვილეში ნაცმოდროვის ერთ-ერთი დანაყოფის რეიტინგი, აი ეს ერთმანეთ არ ემატება, პირიქით შეიძლება დააკოპოს. მარგველაშვილს რა შანსები უნდა ქონდეს ახლა ნუ გადამრიეთ? თვითონ ხაზარაძის პარტია 4% აქვს თუ 3% მას არ აქვს შანსი. და პირიქით მკვდარი მკვდარს აეკიდაო. რა შანსი უნდა ქონდეს უავტორიტეტო ესენი ყავდა პრეზიდენტები. მეზობლები არ აძლევენ ხმას. რა ბენეფიტი უნდა მოიტანოს? არაფერი. როგორ შეიძლება უთანმოყვარეობები, უსამშობლოები და რა ვიცი, აი ყველანაირად საზოგადოებისგან გარიყულების კოალიციით რა უნდა გამოვიდეს? საზოგადოება ქართული მხარს უჭერს კონსტიტუციაში შესწორების შეტანას, რომელიც მართლმადიდებლობასა და მართლმადიდებლობის როლს ეხება. ქვეყნის მთავარ დოკუმენტში განისაზღვრება, რომ მართლმადიდებლური ქრისტიანობა საქართველოს სახელმწიფოს იდენტობის საყრდენია. საქართველოს კონსტიტუციაში გაკეთდეს ჩანაწერი, რომ ქრისტიანობა მართლმადიდებლური სარწმუნოება გახლავთ ჩვენი სახელმწიფოებრიობის, ჩვენი ეროვნული თვითყოფადობის მთავარი საყრდენი. ეს ჩვენ ასევე უნდა განვიხილოთ ერთგვარ პოლიტიკურ პასუხად იმ აგრესიულ კამპანიაზე, რომელიც უკვე წლებია კარგად ორგანიზებული და კარგად დაფინანსებულია და სამწუხაროდ საზღვარგარეთიდან დაფინანსებულია. ჩვენი ეკლესიის, ჩვენი სარწმუნოების წინააღმდეგ მოხდება ხაზგასმა და დეკლარირება იმისა, რომ ქართული ეკლესია არა მარტო ისტორიულ კონტექსში გახლავთ დიდი დამსახურების კონე ჩვენი სახელმწიფოს და ჩვენი ერის წინაშე, არამედ ის დღესაც და მომავალშიც კლავ გააგზელებს ჩვენი საზოგადოების გაჯანსაღებას და კიდევ უფრო მეტად სულიერ გაძლიერებას. ქრისტიანობა არის ის, რაზეც დგას ევროპული ცივილიზაცია და ქართული კულტურა მათ შორის. მეოხრი ამის მიზეზი არის წლების მანძილზე შეუჩერებელი მიაღვარი ცილისწამების, სიბინძურის შეურაცხყოფის პროვოკაციების, რაც მოდის ჩვენს ეკლესიაზე. პატრიარქთან მსახურობ მე და ვხედავ წლების მანძილზე, როგორი აი ვერც ერთი ადამიანი რომ ვერ გაუძლებთ ისეთ ცილისწამების სამიზნეარი ჩვენი პატრიარქი. ყოველგვარი დასაბუთების, არგუმენტების, ლოგიკის, უბრალოდ პროფესიული ეთიკის გარეშე, რაც ნებისმიერ თავმოყარე ჟურნალისტს და მედიას მოეთხოვება, ისინი ვერ პატიობენ პატრიარქს და ეკლესიას იმ პოზიციას, რა პოზიციას მათ გააჩნიათ ქვეყნის ცხოვრების მიმართ, პოლიტიკის მიმართ, საერთოდ სამყაროში მიმდინარე მოვლენების მიმართ. ეკლესიაშიც არის ძალიან ბევრი პრობლემა, რა თქმა უნდა, და არავინ არ ამბობს, რომ დაუშვათ რომელიმე ინსტიტუცია ან რომელიმე ადამიანი კრიტიკის მიღმა დგას. მაგრამ კრიტიკა მუდამ უნდა იყოს არგუმენტირებული, აკადემიური, კეთილმოსურნე და საქმის გამოსწორების მიზანი უნდა ჰქონდეს და არა უბრალოდ კრიტიკის ობიექტის განადგურების. მართლ გუნსა და საპატრიარქოს შორის პრინციპული შეთანხმება მიღწეულია საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის. ქართულ ოცნებას ახლა საკონსტიტუციო უმრავლესობა სჭირდება. თანამედროვე მსოფლიოში არსებობს უდიდესი გამოწვევა და გამოწვევები, რასაც ყველაზე ეფექტიანად უპირისპირდება ეროვნული იდენტობა. ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ ქართულ ეროვნულ იდენტობაზე, რომლის ერთ-ერთი მთავარი საფუძველი და საყრდენი გახლავთ მართლმადიდებლური ქრისტიანობა და ქართული ეკლესია. ბუნებრივია, როგორც მართლმადიდებლური ქრისტიანობის, ასევე მართლმადიდებელი ეკლესიის როლის გაძლიერება, გამყარება და გამტკიცება კონსტიტუციაში, ეს არის ეროვნული ამოცანა. და არჩევნებს უკავშირდება, გვეკითხებიან, დიახ, ეს გადაწყვეტილება უკავშირდება არჩევნებს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა საზოგადოების მაღალი ლეგიტიმაცია,
რომ ეს გადაწყვეტილება მივიღო და ჩვენ ვეუბნებით საზოგადოებას, რომ წინ გვაქვს არჩევნები, ჩვენ გეუბნებით რას ვაპირებთ, რის შეტანას ვაპირებთ კონსტიტუციაში, თუ თქვენი ლეგიტიმაცია გვექნება და ჩვენ მივიღებთ საკონსტიტუციო უმრავლესობას, ჩვენ ამ გადაწყვეტილებას მივიღებთ და ჩავწერთ კონსტიტუციაში, რომ როგორც ისტორიაში, ასევე თანამედროვეობაში, პატაშორის ეს მსჯელობის დროს წარმოშობილი იდეა იყო მათი მხრიდან და ბუნებრივია დავით ახმეთ, თანამედროვეობაში არის უდიდესი ეკლესიის როლი და ამავე დროს ჩავწერთ, რომ ქართული სახელმწიფოს მთავარი საყრდენი, მთავარი საფუძველი, ერთ-ერთი სახელმწიფოებრიობის, ეს არის მართლმადიდებლური ქრისტიანობა. პრინციპზე ჩვენ ამაზე ვართ შეთანხმებულები და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სიტყვების დონეზეც კი შევათანხმეთ, ბუნებრივია კიდევ, როდესაც ამას დავაინიცირებთ, ამაზეც კიდევ ერთხელ დეტალური მსჯელობა იქნება. მოგვეთით ლეგიტიმაცია მაღალი, რომ ეს გავაკეთოთ, რომ LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ მხოლოდ კანონიკი არ მივიღოთ, რაზეც ის განხილვას ეს ჩემოსვლას ვერ ბედავენ, არამედ კონსტიტუციაში ჩავწეროთ. ათასობით და ათიათასობით მოქალაქე გვყავს, რომელიც არ არის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ისინი არიან ტრადიციული რელიგიური იდენტობის მიმდევრები, საკუთარი რწმენა აქვს ძალიან მყარი და ტრადიციებს, საქართველოს სახელმწიფოებრიობას ცემენ უდიდეს პატივს. ჩემი დიდი პატივისცემა და ჩვენი დიდი პატივისცემა მათ და მათ ინტერესებსაც ერთ-ერთ შემთხვევა ჩვენი ეს დამოკიდებულება საკუთარი რელიგიის მიმართ. ბორჯომის ხეობაში ტყეში გაჩენილი ხანძარი ლიკვიდირებულია ცეცხლის ქრობის პროცესში. დღეს დილიდან სასაზღვრო პოლიციის 4 ვერტმფრენი მონაწილეობდა. ჩართული იყო 150-ზე მეტი მეხანძრე მაშველი. მიმდინარეობს კერების დამუშავება. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები უსაფრთხოებისა და მონიტორინგის მიზნით ადგილზე მთელი ღამის განმავლობაში დარჩებიან. ბორჯომის ხეობაში დაბა ახალდაბის მიმდებარედ შერეული ტყის მასივში გაჩენილი ხანძარი ლიკვიდირებულია. დილიდან ჩართულია სასაზღვრო პოლიციის 4 ვერტფრენი და ამ დროისათვისაც ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს ვერტფრენების მიერ სალიკვიდაციო სამუშაოები. მთელი ღამის განმავლობაში მეხანძრე მაშველების მიერ ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობდა სალოკალიზაციო და სალიკვიდაციო სამუშაოები. ჩართულია 150-ზე მეტი მეხანძრე მაშველი. ამ დროისათვის მეხანძრე მაშველები რჩებიან ტყის მასივში და მიმდინარეობს ჩოლავი კერების დამუშავება. მთელი ღამის განმავლობაში დავრჩებით ადგილზე მონიტორინგის და უსაფრთხოების მიზნით. ვერის პარკში სარეაბილიტაციო სამუშაოები იწყება. კახაკალაძის განმარტებით პარკი დაცულია კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსით და მისი ძირეული გარდაქმნა ან შეცვლა არ იგეგმება. სარეაბილიტაციო სამუშაოები 2025 წლის ბოლომდე დასრულდება. ვერის პარკი დაცულია კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსით და მისი ძირეული გარდაქმნა შეცვლა არ იგეგმება. არ მინდა რომ სპეკულაციები მოყვეს აღნიშნულ სამუშაოებს. სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში მოეწყობა ორი საბავშვო მოედანი ასაკის მიხედვით, 1-დან 3 წლამდე და 3-დან 12 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის. ასევე მოეწყობა ძაღლების სასეირნო სივრცე, რომელიც იქნება დამოუკიდებლად, რომ დამსვენებელი არ შეაწუხოს. გარეგანათების სისტემა მოეწყობა, საფეხმავლო ბილიკები, შადრევანი, სასმელი წყლის სოკოები, საპარკე ავეჯი, ფანჩატური, სპორტული მოედანი, საფეხბურთო მოედანი, ბელვედერი, ადმინისტრაციული შენობა, რა თქმა უნდა საპირქვარეშო. არსებული მდგომარეობით პარკს დღეს საერთოდ არ გააჩნია სანიაღრის სისტემა, რაც რა თქმა უნდა პროექტში გათვალისწინებული გვაქვს. ეს ყველაფერი გაკეთდება. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები დღეს გორსა და გარდაბანში გაიმართება. სცენას სხვადასხვა მუსიკოსები 20 საათიდან დაიკავებენ. მათ შორის არიან ჯგუფი ნიუვანი და ნუცა ბუზალაძე. მომღერლები მხარდაჭერას უცხადებენ ქართული ოცნების პოლიტიკას, რაც უკავშირდება მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით ევროპისკენ სვლას. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობა რუსლან აბაშიძემ დატოვა. განცხადება მან სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ახალ ხელმძღვანელთან დაკავშირებით დაიწყება კონსულტაცია.
ჩემთვის დიდი პატივი და ამავდროულად დიდი პასუხისმგებლობა იყო ვყოფილიყავი მათ სამსახურში და ერთად გვეკეთებინა საქმე, რომელიც კიდევ უფრო მიგვაახლოებდა მიზანთან, რომელსაც გაყოფილი საზოგადოებების გაერთიანება და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა წარმოადგენს. ჯერა რომ ჩვენი ხელისუფლების თანმიმდევრული სამშვიდობო პოლიტიკითა და საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერით მოხდება ჩვენი ერთობლივი მიზნის განხორციელება, ქვეყნის დეოკუპაცია, მშვიდობიანი განვითარება და სტაბილურობის უზრუნველყოფა. Первокში მას მინდა მადლობა გადაუხადო 4-წლიანი მოღვაწეობისთვის ამ ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე. სამწუხარო რომ მან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. Ну, ახლა მთავარი არის რომ მიღებული იქნას გადაწყვეტილება, შეიძლება მალე ახალი მთავრობის თავმჯდომარის დანიშნვასთან დაკავშირებით ამაზე გადაწყვეტილებას იღებს უმაღლეს საბჭო არსებითად საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით და ჩვენ მზადვართ რა თქმა უნდა კონსულტაციებისთვის. რაც შეეხება ბატონ რუსლან აბაშიძეს, კარგი იქნება რომ თუ ის დარჩება სახელმწიფო სამსახურში, მასთან გვექნება მასთან დაკავშირებით კონსულტაციები. პარლამენტის თავმჯდომარე მალაიზიის პარლამენტის ზედა პალატის ვიცე-პრეზიდენტ შეხვდა განიხილეს საქართველოსა და მალაიზიას შორის თანამშრომლობა. ვიცე-პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საქართველო სწრაფად ვითარდება და ხაზი გაუსვა საქართველოს ხელსაყრელ გეოგრაფიულ მდებარეობას აზიისა და ევროპის გასაყარზე. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია აქტიურად განაგრძობს ქალაქ ოზურგეთში წყალმომარაგების ამორტიზებულ ქსელის განახლებას. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 48 მილიონი ლარით ფინანსდება და მისი დასრულება 2025 წლის ბოლოს იგეგმება. აქტიურად და მაღალი ტემპით მიმდინარეობს წყალმომარაგების პროექტები გურიის რეგიონში. ამჟამად ოზურგეთში და ლანჩხუთში ორი უნივერსალური პროექტის განვითარება მიმდინარეობს. მთლიანობაში მიმდინარე პროექტების ფარგლებში უკვე დაახლოებით 50,000-მდე ადამიანს უკვე 24 საათიანი წყალმომარაგება ექნება. განვითარებთ ქსელსაც, 51 კილომეტრი ქსელი აშენდება და რეაბილიტირდება, ასევე ორ სათავეს ვაწესრიგებთ, ვაშენებთ ახალ ჭაბურღილებს, ვაშენებთ ახალ რეზერვუარებს და კონკრეტულად ყველა საჭირო ინფრასტრუქტურა იქნება აშენებული, რაც საჭიროა 24 საათიანი წყალმომარაგების. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია ამ ეტაპზე გურიის რეგიონში 6 პროექტს ახორციელებს, რომელთა ჯამური ღირებულება 115 მილიონ ლარში ადგენს. სამუშაოები აქტიურ ფაზაშია, მიმდინარეობს ამორტიზირებული ქსელის გამოცვლის სამუშაოები და ასევე ახალი ქსელის მოწყობის სამუშაოები. 2025 წლის ბოლოს უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ოზურგეთს ექნება 24 საათიანი წყალმომარაგება, რაც გულისხმობს მთლიანად ოზურგეთში წყალმომარაგების სისტემის შეცვლა. ასევე სოფლებში, ვაკიჯვარში, ცხენის ხიძე, ბაღდადი, ბახვი, დვაბზუ, გაღმა დვაბზუ სრულად მოხდა წყლის სისტემის გამართვა, ეხლა მიმდინარეობს გამრიცხვა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 17 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.